რამდენი ხელი აქვს ადამიანს? ორი. Და რამდენი ხელი აქვს ქალს? ორი. არა. ქალს იმდენი როლი აქვს, რამდენი სოციალური პასუხისმგებლობაც აკისრია. ქალს უწევს საჭმლის მომზადება, სახლის დალაგება, ოჯახის წევრებზე ზრუნვა. თუ ამ ყველაფერს ისიც ემატება, რომ ქალი მუშაობს, კიდევ უფრო მეტი დრო ჭირდება ყოველდღიური საქმიანობებისთვის. აუნაცხაურებელი ზრუნვის შრომას ქალები და კაცები თანაბრად მსოფლიოს არცერთ ქვეყანაში არ ინაწილებენ. ქალებს ყოველკვირეულად აუნაცხაურებელი შრომისთვის 38 საათზე მეტი ეხარჯება, ხოლო კაცებს მხოლოდ 11 საათი. უჩინარი შრომის გამო ქალებს კაცებზე ბევრად ნაკლები დრო რჩებათ საკუთარ თავზე ზრუნვისთვის. მაგალითად მოვიყვანოთ ერთი ჩვეულებრივი საშუალო სტატისტიკური ოჯახი, ცოლ-ქმარი, რომლებიც ორივე დასაქმებულები არიან და ჩავთვალოთ, რომ სამუშაო დღის დასრულების შემდეგ საღამოს ორივე მათგანს, ქალსაც და კაცსაც, მეგობრები თხოვენ საღამოს სადმე განსატვირთად წავიდნენ. ამ შემთხვევაში კაცი დაუფიქრებლად და მარტივად მიიღებს გადაწყვეტილებას, ჩათვლის, რომ სამსახურის საათების შემდეგ მას უკვე თავისუფალი დრო აქვს და წავა მეგობრებთან ერთად. მაგრამ ქალი დაფიქრდება, გაახსენდება ოჯახური საქმიანობები, გაახსენდება, რომ სახლში ელოდება საქმე, ელოდებიან შვილები და რა თქმა უნდა, დიდი ალბათობით მეგობრებთან დროის გატარებაზე უარს იტყვის. ამის გამო ქალები განიცდიან დროით სიღარიბეს. ეს არის ტერმინი, როდესაც უამრავი საქმის პარალელურად ქალებს ნაკლები დრო რჩებათ საკუთარ თავზე ზრუნვისთვის. სამწუხაროდ უჩინარი შრომის არათანაბრად გადანაწილების მიზეზები მენტალობაში არასწორად დამკვიდრებული ნორმებია. მაგალითად, ბავშვობაშიც დედები ხშირად გოგონა შვილებს ასწავლიან საოჯახო საქმეებს, ეუბნებიან, რომ ეს მისი გასაკეთებელი საქმეა. ხოლო თუ იგივე საქციელი დაინახეს ბიჭებში, შეიძლება გააჩერონ კიდევაც და უთხრა, რომ ეს კაცის საქმე არ არის. მენტალობაში დამკვიდრებული არასწორი ნორმების გამოძახილია შემდეგი ფრაზები: კარგი ქმარი ყავს ბავშვი დაუტოვა, ქმარი მეხმარება შვილის აღზრდაში, სწორი მიდგომა იქნებოდა თუ ვიტყოდით, რომ თანაბრად ვინაწილებთ საოჯახო საქმეებს, თანაბრად ვართ ჩართული შვილების აღზრდაში. სამწუხაროა ფაქტი, რომ ქალები ხშირად ჩვენ თავადაც თანხმდებით იმაზე, რომ კი, საშინაო საქმე მეტწილად ჩვენი გასაკეთებელია. ეს თითქოს ქალებისთვისაც ჩვეული და მიღებული ნორმაა. შინ შრომა უნდა გავუმიჩნოთ ორ კატეგორიად. ეს არის ფიზიკური შრომა, რომელიც უჩინარად ითვლება, მაგრამ მაინც შესამჩნევია, რადგან ქალი რეცხავს, ალაგებს, ამზადებს საჭმელს და ჩანს ფიზიკურად შრომობს. ასევე არის უჩინარი შრომის მეორე კატეგორია, ეს არის ემოციური, როდესაც მაგალითად დედას უწევს შვილების საზრუნავის მოსმენა მისი სკოლის ამბების, რა მოხდა მის ცხოვრებაში დღის განმავლობაში, ასევე უწევს ოჯახის სხვა წევრების ამბების მოყოლა და ერთგვარ თითქოს ფსიქოლოგის როლსაც ასრულებს ქალი. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, მის მენტალურ ჯანმრთელობაზე აისახება. მიუხედავად იმისა, რომ ახლაც ვისაუბრეთ, თუ რამდენი შრომის გაწევა უწევს ქალს ერთი დღის განმავლობაში, სამწუხაროა, რომ მაინც გვესმის ხოლმე მათი მისამართით ფრაზები, განსაკუთრებული ისეთი ქალების მისამართით, რომლებიც დასაქმებულები არ არიან გარეთ და მხოლოდ საოჯახო საქმეებს აკეთებენ და აქვთ, ასე ვთქვათ, დიასახლისი სტატუსი. მათი მისამართით ხშირად არის ხოლმე ფრაზები, აი, მთელი დღე სახლში ზიხარ და რამ დაგღალა? სწორედ იმ უჩინარმა შრომამ დაღალა. პრობლემის მოგვარებისთვის არსებობს ორი გზა, ასე ვთქვათ, ერთი არის სახელმწიფოებრივი გზა, რომელიც ევალება სახელმწიფოს, რომ მოაგვაროს, და მეორე ოჯახს, ხო? სახელმწიფოში გულისხმება, რომ შეიქმნას სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებები, სადაც ქალებს შეუძლია, ვთქვათ, ბავშვების მიყვანა და დროის გამოთავისუფლება, პირადი სივრცის მოწყობა, ასევე თუნდაც აუცილებელია დეკრეტული შვებულებების განრიგი იყოს გამართული. ხოლო რაც შეეხება მეორე მხარეს, რომ სახლში როგორ დავეხმაროთ, ისევ და ისევ გადავინაწილოთ ეს შრომა, დავაფასოთ. გადანაწილებული შინ შრომა საშუალებას მოგცემს, რომ ქალებს დავეხმაროთ მენტალური ჯანმრთელობის შენარჩუნებაში და თვითრეალიზაციაში, როგორც შინ, ისე გარეთ, ისევ და ისევ საკუთარი თავისა და ოჯახის კეთილდღეობისთვის.